გამარჯობათ მეგობრებო. ჩემ დღევანდელ მიმართვას მე დავარქვი დემენციიდან ალცგეიმერამდე. დიახ, ასე დავარქვი ამ ბლოგის ანონსს და მას აქვს გამართლება. თანდათან მივყვეთ და ყველაფერს გაიგებთ. არაადეკვატური პოლიტიკოსები არაადეკვატურ პოლიტიკას ატარებენ. ეს ეხება ყველა სახელმწიფოს ზომისა თუ გეოგრაფიის მიხედვით. როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირში და ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. არაადეკვატური პოლიტიკის გამყარება სჭირდება ძალიან ბევრი ტყუილი. თანაც იმდენად ბევრი, რომ შემდეგ ეს ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები საკუთარ ტყუილში იხჩობიან. არაადეკვატურობის ნამდვილი მაგალითია ტრამპი და მისი ადმინისტრაცია. გაიხსენეთ, ჯერ კიდევ წინა საარჩევნო პერიოდიდან ტრამპი თითქოს მშვიდობისკენ მიისწრაფოდა. მაგრამ არა უკრაინაში მშვიდობის დამყარების მიზნით. მას ამის უფლებას არ მისცემდნენ და მის შესახებ მე არაერთხელ მისაუბრია ჩემ სხვადასხვა მიმართვებში თქვენ და მე. არამედ საბრძოლო მასალის დაზოგვის მიზნით. დიახ, რომელიც მკვეთრად დეფიციტური გახდა როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისევე ევროპაში. ამიტომ არის ევროპელების თავდაცვის ბიუჯეტის სასწრაფო გაზრდის კონვულსიები. მე მრავალ პოლიტიკოს ვხედავ დასავლეთში, მაგრამ კიდევ უფრო მეც პოლიტიკას მიტმასნილ პოლიტიკანებს. განსაკუთრებით ევროპაში, თუმცა საერთოდ ვერ ვხედავ პოლიტიკის მამებს. რაც იმაზე მეტყველებს, რომ მე-20 საუკუნის წინასწარმეტყველება უკვე ახდა. ესე იგი დადგა პოლიტიკანების ეპოქა, რამაც კიდევ უფრო გაზარდა კაცობრიობის ყოფნა არ ყოფნის რისკი. თუ ერთ დილას მთელი მსოფლიო მოულოდნელად დაიწყებს სიმართლის ლაპარაკს, მაშინ გლობალური მსოფლიო წესრიგი სადილისთვის პანიკასა და ტანჯვის კონვულსიებში უბრალოდ ჩამოიშლება. კიდევ ერთ საათში კი გაიგებთ, თუ როგორ ჩუმად და შეუმჩენებლად მოძრაობენ ცაზე ფრთოსანი რაკეტები. რატომ? იმიტომ რომ სამყარო ცხოვრობს ტყუილში და შენი სიმართლე პირდაპირ საფრთხეს შეიცავს ამ სისტემის ავტორებისთვის. მთლიანად იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც დაფუძნებული არიან ააგონ თავისი საშინაოთო საგარეო პოლიტიკა მხოლოდ ტყუილზე. ეს ალბათ თქვენ შეგიმჩნევიათ, ამიტომ შეიძლება ზოგიერთისთვის სულაც არ არის ეს სიახლე. ამიტომაც არის, რომ ყველა იტყუება. რახან ისინი იტყუებიან, ესე იგი ჩვენც უნდა მოვიტყუოთ. წარმოიდგინეთ პოლიტიკოსების გამოსვლები. ძვირფასო პირუტყვება, წელს დავგეგმეთ, დავხარჯოთ თქვენი ფული 2 ტრილიონი ევრო, რისთვისაც ჩვენ მოვახდენთ პარტნიორებთან ერთად სამხედრო გადაიარაღებას იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ რუსული აგრესია. ამისთვის კი საჭიროა გავაგრძელოთ პროქსი ომი უკრაინაში, რათა გერმანელ ხალხს არ მოუწიოს რუსული ჩექმის ლოკვა. მით უმეტეს, თუ ოკეანის გაღმელი ბატონი მათი ჩექმების ლოკვის უფლებას არ მოგცემს. მეგობრებო, ამას ქვია მარაზმი. დიახ, მარაზმი, რომელიც შევიდა კრიტიკულ ფაზაში და ეს უკვე აღარ იკურნება. ამიტომ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დასავლეთი მიისწრაფის ომისკენ და სამხედრო ექსპერტების შეფასებით ამ რეალობამ უკვე 65%-ს გადააჭარბა. ეს იმის დასტურია, რომ მხოლოდ პროქსი ომი აღარ აკმაყოფილებთ. პრაქტიკულად დაგეგმეს ომი ევროპა რუსეთის წინააღმდეგ. და თუ ისევ დასავლელ და განსაკუთრებით და ამერიკელ ექსპერტებს დავესესხებით, მათი წარმატების შანსები 15%-საც კი არ აღემატება, რადგან ადგილზევე განადგურდებიან. მაშინ რას ნიშნავს ეს ევროიდიოტური ბრავადა? ეს ხელშეკრულება სამხედრო ალიანსისა ბრიტანეთსა და გერმანიას შორის. მართლები ხართ, ვინც გაიფიქრეთ, რომ ეს ავანტურაა. დიახ, ავანტურაა, რომ გაძარცვონ საკუთარი და ევროპული მოსახლეობა, რათა გაამართლონ საკუთარი არსებობა სამხედრო მრეწველობისა და დიპ სტეიტის წინაშე. თვითონ ის ფაქტი, რომ
ღიად განიხილავენ კალინინგრადზე თავდასხმას, ისეთი მასშტაბის პროვოკაცია, რომელმაც არ გამოურიცხა, რომ მიიღონ რამდენიმე ორეშნიკის რაკეტა ბირთვული კობინით. მე მინდა სრული სერიოზულობით მიმართო პირველ რიგში იმ ქართველებს, რომლებიც ცხოვრობენ, სწავლობენ და მუშაობენ გერმანიაში, პოლონეთში და ბრიტანეთში, რადგან ეს ქვეყნები ამზადებენ გრანდიოზულ პროვოკაციას, რომელსაც აუცილებლად მოყვება რუსეთისგან უმძიმესი პასუხი. ასევე მოუწოდებ ლიტვაში, ლატვიაში და ესტონეთში მცხოვრებ ქართველებს თავს ნუ გამოიდებთ და მხარს ნუ დაუჭერთ მათ უგუნურ ავანტურებს, რადგან რუსეთის წინააღმდეგ აგრესიული რიტორიკის გარდა ნატოსა და ევროკავშირისგან მოითხოვენ განსაკუთრებული სტატუსი ჰქონდეთ მომავალ ომში და სასწრაფოდ გაზარდონ ნატოს კონტინგენტი მათ ქვეყნებში. არ ვიცი, რა უფრო ჭარბობს მათ მოქმედებაში, როდესაც იწვევენ რუსეთს, იდიოტიზმი თუ პროვოკატორობა. მაგრამ როგორც ზბიგნევ ბზეჟინსკი ამბობდა, სამივე ბალტიის ფსევდოსახელმწიფო 36 საათზე მეც ვერ გაუძლებს თუ რუსეთი გადაწყვეტს მათ გამოწვევაზე ან პროვოკაციაზე სრულფასოვანი პასუხის გაცემასო. ასე ამბობდა ბზეჟინსკი. მე რომ ქართველებს სამშობლოში დაბრუნებას მოუწოდებ, ამას მეორე მხარეც აქვს, რადგან მათ ადგილს და სასიცოცხლო სივრცეს სამშობლოში იკავებენ უცხო ტომისა და მოდგმის ხალხები. ეს ალბათ არ მოეწონება ხელისუფლებას, მაგრამ რას ვიზამთ, სათქმელი მაინც უნდა ითქვას და იმედია სასწრაფო ზომების მიღებასაც გაითვალისწინებს. გეტყვით, რომ დღეს რუსეთი გზაჯვარედინზე დგას, არჩევანის წინაშეა, ტრამპთან კომპრომისსა და მკაცრი ძალისმიერ სცენარს შორის, რომელსაც დასავლეთში ჩვეულებრივ ორეშნიკის ვარიანტს უწოდებენ. ეჭვინურავის შეეპარება ეს არჩევანი რუსეთმა უკვე რომ გააკეთა. ის აღარავის დაუწყებს ლოიალურ თამაშს, მით უმეტეს რომ რუსულ საზოგადოებაში არსებობს გარკვეული კონსენსუსი, რომ აგრესორი და პროვოკატორი ქვეყნების წინააღმდეგ გამოიყენონ ყველანაირი შეიარაღება, მათ შორის ბირთვული იარაღიც. გაშაყირებულმა ტრამპმა რუსეთის წინააღმდეგ კრიტიკული განცხადება გააკეთა, რომ იმედგაცრუებულია მოსკოვით. ეს უფრო ევროპელების გასაგონად და გამხნევებისთვის გააკეთა ასეთი განცხადება, რათა რაც შეიძლება მეტი ფული დაახარჯინოს შეიარაღებისთვის. ხოდა გამხნევებულმა ევრობიუროკრატიამ ინდულგენცია მიიღო ტრამპისგან, კარგად მოითხოვს ხელი ამ შეიარაღებაზე. ვაშინგტონი კიდევ ერთ შოუს დგამს, თუ როგორ აპირებს კიევისთვის იარაღის მიწოდების გაგრძელებას, რაც არ უნდა თქვან და იჯან-ბაზონ კონფლიქტის გლობალური განახლება არ მოხდება. ყველაფერი მარტივად ითვლება. ამიტომ მათ შეიარაღება და სამხედრო ამუნიცია 5-ჯერ და 10-ჯერ უფრო ძვირი უჯდება აშშ-ს, ევროპას და ნატოს ვიდრე რუსეთს. თუნდაც პატრიოტის ერთი რაკეტა 3 მილიონი ევრო ღირს. რუსეთს გაცილებით იაფი და ეფექტური კომპლექსები აქვთ, ესენია ონიქსის რაკეტები და ისკანდერის კომპლექსი. პრაქტიკულად 8-ჯერ და 12-ჯერ უფრო იაფია და ამდენჯერვე ეფექტურიც. რატომ არ იკითხავთ? რატომ არის ასეთი განსხვავება? იმიტომ რომ ენერგეტიკული შემადგენელი 10-ჯერ და 12-ჯერ იაფი აქვს რუსეთს. ზოგ შემთხვევაში კი 15 და 20-ჯერ ნაკლებიც. აღარ ვსაუბრობ ნედლეულზე და ქიმიურ შემადგენელზე, რომელიც ისევ რუსეთისგან უნდა შეისყიდონ ამერიკელებმა და ევროპელებმა. ამიტომ მათი აგრესიული რიტორიკა უფრო მაკაკების ჩხაველს გავს, როცა ერთი ოჯახი ერთი ხიდან მეორეს ეჩხუბება მეზობელ ხეზე. უკვე 6 თვეზე მეტია, რაც ვაკვირდებით ტრამპის გაუთავებელ ბაქიბუქს და მარტის ამ ინდივიდ პოზიციების ცვლას განცხადებებში. მის ადმინისტრაციას უკვე დიდი ხანია თავბრუ ესხმის მისი სამარცხვინო და აბდაუბდა განცხადებებისგან, თუ როგორ დაუძვრეს სიტუაციის ცვლილებას ერთი განცხადებიდან მეორეზე, თანაც სრულიად საწინააღმდეგო პოზიციები გამოასწოროს. სწორედ ეს გახლავთ სხვა პოლიტიკოსების პოზიციების ფლუგერივით ცვლის სიღრმისეული მიზეზი. სიღრმისეული, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში, რადგან
მათ განცხადებებში იმდენივე სიღრმეა, რამდენიც წვიმის წუნკეში. მე მაგალითად ხშირად ტრამპის საუბარს ავადმყოფი სააკაშვილის აბდაუბდა განცხადებებს მაგონებს, რომლის გადათარგმნას და გამოსწორებასაც ცდილობენ მისი ოფისის წევრები. მაგრამ ერთიც არის და თანაც ყველაზე მნიშვნელოვანი. ჰარვარდის პროფესორი ჰანტინგტონი წლების მანძილზე ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ სწორედ ოფსკრული განსაზღვრავს საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებების სტაბილურობას, მიუხედავად იმისა, თუ ვინ იღებს მას ტრამპი თუ სხვა ვინმე. თუ ამას მარტივ აქსიომამდე დავიყვანთ, მაშინ მივიღებთ რუსულ ანდაზას, რომელიც ხალხის პირიდან ამოვიდა სტრატეგიის სახელმძღვანელოში. არ მოგბიჩო იმაზე მეტი, ვიდრე შეგიძლია მისი დაღეჭვა და გადაყლაპვა. საგარეო პოლიტიკა გულისხმობს ერის ვალდებულებებისა და რესურსების დაბალანსებას რეზერვში, კომფორტული ჭარბი ძალის და რესურსების არსებობით. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ხალხმა უნდა გააცნობიეროს, რომ ის, რაც მათ სურთ, ანაზღაურდება არა სიტყვებით, არამედ რეალური რესურსებით და ამიტომ ღირს მხოლოდ იმ სურვილით დაკმაყოფილდნენ, რისთვისაც მზად არიან სისხლით ან ოქროთი გადაიხადონ. საგარეო ვალდებულებებში, რომელიც ლიპმანმა ჩამოაყალიბა, ყველაფერი ნათელია და მარტივად ახსნადი. ნებისმიერ ხელშეკრულებას, ალიანსს ან დეკლარაციას, რომელიც სცდება შეერთებული შტატების საზღვრებს და საჭიროების შემთხვევაში ომის გზით აღსრულებადი ხდებოდა, ძალაუფლებაში ის გულისხმობდა ძალების კომპლექსს, რომელიც საკმარისი იყო ასეთი ომის თავიდან ასაცილებლად, ან მისი მოგებისთვის თუ მისი თავიდან აცილება შეუძლებელი იქნებოდა. ეს კონცეფცია მოიცავდა ყველაფერს, შეერთებული შტატების ტერიტორიაზე მობილიზებული შეერაღებული ძალების, ასევე გარანტირებულ გაძლიერებას მოკავშირეებისგან, რომელთა საიმედობაც დროითა და ფულით იყო გამოცდილი. მის კონცეფციაში ისეთი აქსიომაა ჩადებული, რომელსაც ვერანაირი არგუმენტი ვერ აღუდგება წინ. ერი კრედიტუნარიანია მაშინ, როცა მისი აქტივები, ანუ შესაძლებლობა აღემატება მის ვალდებულებებს და არაერთი სანტიმეტრი, არამედ კომფორტული უსაფრთხოების ზღვარით. დღეს თუ ამ ფორმულას შეერთებული შტატების ბალანსის შეფასებისთვის გამოვიყენებთ, მივიღებთ შემდეგს. ამერიკელების ვალდებულებები 2.5-ჯერ აღემატება მათ დღევანდელ შესაძლებლობებს. და ეს ზღვარი ყოველ დღე იზრდება, თანაც კატასტროფული სისწრაფით. ყოველ შემთხვევაში ჯერ არ ჩანს, როგორ შეძლებენ ამის დაბალანსებას ისე, რომ ღრმა რეცესიაში არ შევიდნენ და ეკონომიკური და ფინანსური სისტემის სრული ჩამოშლა არ გამოიწვიონ. მათი რეზერვები უკვე დიდი ხანია აღარ არსებობს. მათ ყველაფერი დახარჯეს და უკვე მინუსში გავიდნენ. თანაც ისეთ სერიოზულ მინუსში, რომ უახლოესი წლები შანსიც კი არ ეძლევათ რაიმეთი დააბალანსონ. ახლა რაც არ უნდა იტრაბახონ, ყველამ იცის, რომ ჰეგემონი დიდი ხანია იქ არის, სადაც მხოლოდ სიტყვებით აგზავნიან ხოლმე და უკვე აკოთებულიც არიან. და რა საოცრებადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, ჰეგემონი იქ მხოლოდ საკუთარი ამბიციების გამო მოხვდა. შეერთებულმა შტატებმა იმაზე მეტი მოგბიჩა, ვიდრე შეეძლო დაღეჭვა და გადაყლაპვაზე ხომ საერთოდ ზედმეტია საუბარი. ამიტომ ხელში აქვს გაჩხერილი და ლიპმანის ოფსკრულიც კიდევ უფრო ღრმავდება. რატომ მოხდა ეს? ან უფრო სწორი იქნება თუ ასე დავსვამ კითხვას. რატომ მოუვიდათ ეს? რატომ და გასული საუკუნის 90-იან წლებში ვაშინგტონის ჭაობი გახვიროდა. ჩვენ ვართ ერთადერთი ჰეგემონი, ვინც მსოფლიო ისტორიაში შექმნეს წერტილი. მეორედ გავფრინდებით მთვარეზე და მეორედ დავაჯერებთ მსოფლიოს ამაფიორას. ვინც არ დაეჯერებს, ან დაავსჯით, ან მივასუგდილებთ. ასე ამბობდნენ და არც ერიდებოდნენ ამ საუბარს. ამიტომ მათ მსოფლიო ისტორია შექმნეს და მორჩა წერტილი. გამოცხადებულმა ლიბერალური დემოკრატიის გამარჯვებამ საერთოდ გაანადგურა ამერიკის ეკონომიკაც და მომავალიც, მაგრამ უკან დახევაც როგორია?
რუსული სლენგით რომ ვთქვათ, давать заднего это западло. გამოდის რომ არათუ ბოლო 2000 წელი, არამედ ბოლო 80 წელი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ წყალში გადაყრილი ყოფილა. ამდენი უტიფარი და არაფრით გამყარებული ტყუილი დედამიწის ზურგზე არავის უკადრია და გაუხმოვანებია მსოფლიოში მთელი ისტორიის მანძილზე, რამდენიც შეერთებულმა შტატებმა და მათმა სატელიტებმა იკადრეს. ხო და შეხედეთ დღესაც რა ზღვანან და რა დღეში არიან შეერთებული შტატები და მისი სატელიტები. იმიტომ არის რომ ტრამპი დასანახად ვერ იტანს ამ მატრაკვეცა ევროპოლიტიკანებს, რადგან თავის დროზე მათაც შეიტყუეს ამ თამაში და მიიყვანეს მდგომარეობამდე, სადაც კატასტროფამდე ნახევარი ნაბიჯია დარჩენილი. შესაძლოა უკვე ისიც აღარ. მათი უბედურება კიდევ იმაშია, რომ მათ ყველას თავს მოახვიეს თავისი ფიქტიური მარადიული ღირებულებები, რომლებიც ვაშინგტონის ჭაობიდან წამოვიდა, მაგრამ თვითონვე გაებნენ ამ მახეში და ჩაიძირნენ ამ ჭაობში. გახსოვთ მოლა ნასრედინის ფლავიო, ბაზრის გარეთ ფლავს არიგებენო და ხალხი რომ გაიქცა. ხო და ცოტა ხანში თვითონვე გაეკიდა, მართლა ხომ არ არიგებენო. ხო და ამერიკელები თვითონ გაეხვნენ მათ მიერ დეკლარირებულ ეგრეთ წოდებულ ღირებულებებში და გაიხლართნენ კიდევაც. ხო და ამ უგუნურმა ხარჯვამ და ლიპმანის ზღვარის რღვევამ შეარყია არათუ ფინანსური სტაბილურობა, არამედ თვით ამერიკის სახელმწიფოებრიობა. მათი ქებული დემოკრატია რომ აღარ მუშაობს, ეს ხომ სახეზია. ევროპამაც მთლიანად ჩამოიხსნა ნიღაბი და ახლა ამოქეკეს არქივებიდან მესამე რაიხის იდეოლოგია. და იმისათვის რომ ეს იდეოლოგია აამოქმედონ, ამას სჭირდება რასობრივი თეორიის გაღვივებაც. და თქვენ მალე მოისმენთ, რომ თურმე მათ ევროპაში შემოუშვეს უნტერმენშენები და თუ ისინი არ მოემსახურებიან დიდ ევროპულ რასას, მაშინ უნდა განადგურდნენ. ამიტომ გერმანიისა და მთლიანად ევროპისგან მოსალოდნელია ის, რაც უკვე იყო 88 წლის წინ. ისინი აღმოსავლეთ ევროპელებს, სლავებს და კავკასიელებსაც მათ შორის უნტერმენშებად თვლიან და რამდენი სამეცნიერო ნაშრომი და მტკიცებულებაც არ უნდა წარუდგინოთ მათ კავკასიური თეთრი რასის სიღრმესა და გავლენაზე ევროპელი ხალხების წარმოშობის და ჩამოყალიბების პროცესში ხურსაც კი არ შეიბერტყავენ, რადგან არ აწყობთ. ახლად გამომწვარი ევროპელი გმირები ბრჭყალებში კი მიხვდნენ, რომ რაც ამერიკის თამაშს აყვნენ, დედა აღარ ახკავთ და მომავალიც მოისპეს და იმასაც მიხვდნენ, რომ ტრამპი მათ არაფერში დაეხმარება. ამიტომ ახალი ჰიტლერი და მისი მსგავსები მიხვდნენ, რომ დამხრჩვალის გადარჩენა თავად დამახჩვალის საქმეა. დაიწყეს ფულის მობილიზება. თქვენ ეს უკვე კარგად იცით, ამაზე გვისაუბრია. უпроსტურად მათი მოსახლეობის ზარცვა, რათა ისინი უკრაინაში დაწვან. ეს მათ დიპ სტეიტისგან მრავალი წლის განმავლობაში ერთგულების მანდატს აძლევს. შევახსენებ მათ, ვინც ჩემს ბლოგებს უყურებდა, სადაც ტრამპს ვამხილდი ჯერ კიდევ საპრეზიდენტო არჩევნებამდე, როდესაც ის თითქოს ომის შეჩერებას ცდილობდა, მათ შორის ოვალურ კაბინეტში შესვლის შემდეგაც. მან უკვე თავშივე იცოდა, რომ საწყობები პრაქტიკულად ცარიელი იყო. სამხედრო საწყობებზე ვსაუბრობ. მაშინვე გითხარით, რომ ომს არავინ შეაჩერებდა და მას ამის უფლებასაც არ მისცემდნენ და ხელისუფლებაში მოსვლის უფლება მხოლოდ იმითომ მისცეს, რომ დიპ სტეიტის პირობებს დაეთანხმა. მათ დაუმტკიცეს, რომ მხოლოდ ომის გაგრძელება მისცემდა სამხედრო სამრეწველო კომპლექსს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკის ჭაობიდან ამოყვანის და დოლარის კოლაფსისგან გადარჩენის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, ეს უფრო თვითშთაგონება იყო, რადგან სხვა წამალი უბრალოდ არ არსებობდა. მაგრამ უნდა აღვნიშნო, რომ ტრამპი ისედაც ცუდად ასრულებს თავის როლს დაბნეულობის გამო. ის აშკარად ვერ ახერხებს თავისი როლის შესრულებას. მე-20 და 21 საუკუნეებში არც ერთი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს არ გამოუთქვავს ამდენი ურთიერთგამომრიცხავი განზრახვა და მოწოდება. ჩრდილებთან საუბრისას ბაიდენსაც კი არ უთქვამს ამდენი სისულელე.
დასავლური ექსპერტები აღნიშნავენ, რომ რუსეთი არ ჩქარობს და მეთოდურად ელოდება ამერიკელების მიერ საწყობების საბოლოოდ დაცლას და გასუფთავებას და არა მხოლოდ იარაღის დაცლას, არამედ ბირთვული ენერგიის საწვავის ამოწურვასაც, რომლის ახალი ხელშეკრულებაც რუსეთთან ჯერ კიდევ არ არის რატიფიცირებული. რა თქმა უნდა, ხმამაღალი განცხადებებისა და დიპლომატიური მანევრების მიღმა რეალურ პოლიტიკას არა რიტორიკა, არამედ საწყობებში ჭურვების რაოდენობა განსაზღვრავს. სწორედ საბრძოლო მასალის დეფიციტის გამო დაიწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოქმედება მათთვის ერთადერთი შესაძლო ფორმულით თავისი ვალდებულებების ნაწილი მოკავშირეებისთვის გადაეტანა. სწორედ აქედან მოდის ნატოს ქვეყნებისადმი ულტიმატუმი თავდაცვის ხარჯების მთლიანი შიდა პროდუქტიდან 5%-მდე გაზრდა. ისინი უბრალოდ გიჟები არიან. გარწმუნებთ, რომ ისინი ვერ შეძლებენ რუსეთის ამჟამინდელ დონეს მიაღწიონ, რადგან ეს შეუძლებელია. ამიტომ მინდა უთხრა კვაკერებს, რომლებიც ერთი მოსაზრებიდან მეორეზე გადადიან და ერთ სისულელეს მეორის მიყოლებით ისე ახმოვანებენ, დორბლსაც კი არ იწმენდნენ სახიდან. ისინი უახლოეს 30 წელიწადში რუსეთის ფედერაციის შეერაღების დონეს ვერ მიაღწევენ. ეს ფაქტია და ეს საკმარისია იმისათვის, რომ მოაზროვნე ადამიანებმა გამოიტანონ საკუთარი დასკვნები. სწორედ ამიტომ ტრამპის ახალმა ადმინისტრაციამ და თავდაცვის დეპარტამენტმა, რომელსაც წარმოადგენდა ტრამპის სტრატეგიის წამყვანი ფიგურა, სახელმწიფო მდივნის მოადგილე ელბრიჯ კოლბი, წარადგინა ფორმულა მოკბეჩა და გადაყლაპვა. ამ ფორმულის თანახმად ომები კაცრად უნდა წარიმართოს თანმიმდევრობით. სანამ ერთს არ მორჩები, მეორეს უაიკიდებ. მაგრამ სამხედრო სამრეწველო კომპლექსს და Deep State-ს საკუთარი გეგმები აქვთ. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ არ აიღებენ იმდენს, რამდენი სჭირდება სამხედრო სამრეწველო კომპლექსს, მაშინ ყველაფერი გაჩერდება და ხელში შერჩებათ კატასტროფული ფულის მასა, რომელიც აღარაფრით იქნება გამყარებული. დასავლეთი და განსაკუთრებით შეერთებული შტატები დილემის წინაშე დგანან. თუ საით წარმართავს რუსეთი თავის პოლიტიკას, კომპრომისებისკენ თუ მკაცრი ძალისმიერი მოქმედებისკენ. ჩვეულებრივი სახელწოდებით ორეშნიკ, ანუ კაკლის ხე. აშკარაა, რომ რუსეთი სხვის თამაშს არ ითამაშებს. ეს დრო სამუდამოდ დასრულდა. ჩვენ ამაზეც გვისაუბრია. თუმცა უნდა ითქვას, რომ კოლექტიური დასავლეთი არ დათმობს მანამ, სანამ არ გამოიყენებს ყველა თავის რესურსს და გასაწირად მომზადებულ პაიკებს და არა მხოლოდ პაიკებს. ვინ არიან გასაწირი პაიკები? ფიქრობ, დიდი სამარჩიელო არ არის. რა თქმა უნდა, უკრაინა, ყველა სლავური ქვეყნები, რუსეთის სიახლოვეს, ბალტიის ქვეყნები და რა თქმა უნდა, კავკასია. უნდა კარგად გავაცნობიეროთ, რომ ისინი ყველას გაწირავენ, ოღონდ დაითანხმონ რუსეთი მოლაპარაკებებისთვის. მთელი თამაში ამას უკავშირდება, რომ რუსეთი გახადოს პარტნიორი, რომელთანაც დაჯდება ერთმაგიდასთან სალაპარაკოთ, მაგრამ ჯერ ხომ ხედავთ, არაფერი არ გამოსდით ამერიკელებს. ხან რა განცხადებებს აკეთებენ ტრამპი და მისი გუნდის წევრები, ხან რა განცხადებებს, ხშირად ურთიერთსაწინააღმდეგოს, მაგრამ რუსეთმა არც ერთი ანკესი არ გადაყლაპა. ესეც ბევრი რამეს მაჩვენებელია. მაგრამ არსებობს მაგრამ, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროპის ცალკეული და ერთობლივი ამბიციები, რომლებიც არ ემთხვევა არც მათ რესურსებს და არც ინტელექტუალურ შესაძლებლობებს, რადგან ჰეგემონიის ეპოქამდე თვით შთაგონება მათი უძლეველობის შესახებ ისინი ერთიორად დაასუსტა. პენტაგონის საწყობების ინვენტარიზაციის შემდეგ ბევრს წნევა მაუწია და მადაც დაეკარგა, რადგან აღწერამ ნათლად აჩვენა, რომ ისინი უკვე იქ არიან, სადაც წეღან მოგახსენეთ და აყროლდნენ კიდეც. ეს ეხება ნებისმიერი სახის იარაღს და ჭურვებს, მაგრამ ცდილობენ იხტებარი არ გაიტეხონ და ისეთი მინა შეინარჩუნონ სახეზე, თითქოს ყველაფერი კარგად აქვთ და ცხვირი ისე ხმამაღლა მოიხოცონ, იქნებ ვინმე შეაშინონ და
თუ ვერ შეაშინეს, დააყრუონ მაინც. ისინი ისეთ მდგომარეობაში არიან, რომ პარტნიორების წინაშე დაპირებების შესრულება კი არა, საკუთარ თავსაც კი ვერაფერ შეპირდებიან. ახლა გაიღვიძეს და გაახსენდათ, რომ რუსეთის ქიმიური კომბინატების გარეშე ვერც ერთ საარტილერიო ჭურს ვერ დაამზადებენ და სხვა უამრავი მასალა და ნედლეული ათობით და ასობით პოზიცია თავისი სამხედრო სამრეწველო კომპლექსისთვის მხოლოდ რუსეთიდან შეიძლება რომ მიიღონ, მაგრამ ამასაც რომ თავი დავანებოთ, არადა რატომ დავანებოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ შეერთებული შტატები ვერ შეძლებენ რამე დაუპირისპირონ. თავისი ბირთვული ენერგიის საწვავით უზრუნველყოფას რუსეთის გარეშე ვერ შეძლებენ და ეს ფაქტია. ნახეთ 3 ივნისის ჩემი გადაცემა, когда вернет Аляску США до вступления в РФ или после. აქ შეიძლება გარკვეული სარკაზმიც არის, მაგრამ რეალობას მოკლებული ნამდვილად არ არის. დაშლილი საბჭოთა კავშირიდან და რუსეთიდან მიტაცებული ნადავლი დასრულდა და დაიწყო დიდი კატასტროფა, რომელიც ნახევარი საუკუნე მაინც გაგრძელდება. ამ დროისათვის დაშლილი შეერთებული შტატების ცალკეული შტატები შეძლებენ რუსეთისთვის ერთგულების ფიცის დადებას, რათა თავი გადაერჩინონ. სამართლიანობა მოითხოვს, რომ ტრამპს ჰქონდა მცდელობა ამერიკის დისტანცირება მოეხდინა ომისგან, რომელიც ბაიდენმა დიდი ნეხვის ფუნას სახით დაუტოვა მსოფლიოს მემკვიდრეობით, მაგრამ თავისი ურთიერთსაწინააღმდეგო ხშირად აბდაობდა განცხადებებით, მაინც ჩაყო ფეხი ამ ფუნაში და ეს უკვე მისი ფუნაა და სათანადოდ მისი ომიცაა. ხოდა მან და მისმა გუნდმა თითქოს აწია შტანგა, მაგრამ გაქვავდნენ ერთ ადგილზე. თანაც დაძაბეს თავისი ფანტაზიები, რომ თითქოს შეუძლიათ ერთდროულად ორ ფრონტზე ბრძოლა, ჩინეთთან და რუსეთთან და მათ თავის ადგილს მიუჩენდნენ. მაგრამ როგორც ამართლებენ ტრამპის ოჯახის წევრები და უახლოესი გარემოცვა, ეს გაუთვლელი ნაბიჯები და რიტორიკა მისი ავანტყოფობის შედეგი ყოფილა. თურმე ალცგეიმერის დაავადებამ სერიოზულად იჩინა თავი დაძაბული წინასაარჩევნო და პრეზიდენტობის 5 თვის მანძილზე. ამიტომ ძიმე შედეგს ელიან. დიახ, მათ აღიარეს, რომ ალცგეიმერის დაავადება ყოველდღე აქტიურდება. ასე რომ ამერიკელი ხალხი ვაის გაეყარა და უის შეეყარა. ექსპერტები და ლობისტები ყველა დონეზე საკუთარი თვალებით ხედავენ, რომ პარტნიორებთან დაპირებებსა და ვალდებულებებს შორის ნაპრალი ყოველდღიურად იზრდება და რომ შეერთებული შტატები ვერ შეძლებენ თავისი პარტნიორების უზრუნველყოფას, მით უმეტეს საკუთარი თავი გასჭირვებიათ. მაგრამ პრობლემა კიდევ ისაა, რომ მათ არ შეუძლიათ ამისი ხმამაღლა გაცხადება. რათა არ მოექცნენ მოხუცი კავბოის რისხვის ქვეშ. მაგრამ კიდევ უარესი, ამერიკელი მოქალაქეები არ ჩავარდნენ დეპრესიაში და საერთოდ არ განუდგნენ პოლიტიკურ კლასს, რომელიც უკვე 100 წელზე მეტია თავისი ცხოვრებით ცხოვრობს და არაფერი აქვს საერთო ამერიკელ ხალხთან. ჩვენ ამაზეც გვისაუბრია არაერთხელ. რაც შეეხება პოლიტიკურ კლასს, ბიზნეს კლასს, ფინანსურ ელიტას, რა თქმა უნდა, deep states, ისინი ცხოვრობენ თავისი ცხოვრებით და მათ ჭირდებათ მხოლოდ მასა, რომლის მანიპულირებასაც მოახდენენ, როგორც შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში და სხვა თავის სატელიტ ქვეყნებში. დღეს ამითი შემოვიფარგლოთ და ამ თემას კვლავაც გავაგრძელებთ. კარგად მენახეთ, მაგრამ არ დაივიწყოთ, რომ ყველაფერი, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, საფრთხეს შეიცავს არა მარტო იმ ქვეყნებისთვის, რომელიც ჩვენი მეზობლები არიან და გვესაზღვრებიან, არამედ საფრთხეს შეიცავს მათ შორის ჩვენთვისაც, როგორც პატარა მოწყვლადი ქვეყანა. ამიტომ ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ
ჩვენი მეზობლების და განსაკუთრებით ტრადიციულად ჩვენი იმ მეზობლების ქცევას, რომლებსაც დიდი გეგმები აქვთ, მათ შორის ოსმალური ტურანის სახელმწიფოების გაერთიანებისა. თქვენ ამას ვხედავთ, როგორ ვითარდება პროცესები სამხრეთ კავკასიაში და კიდევ ერთხელ მოვუწოდებ ხელისუფლებას სასწრაფოდ დაიწყონ პროცესი რუსეთთან დიალოგისთვის. ეს არის ჩვენთვის სასიცოცხლო პროცესი, რომელმაც უნდა გაგვიყვანოს სამშვიდობოზე. მადლობა, რომ ერთად ვიყავით, მადლობა, რომ მოისმენთ და შეაფასებთ, არ დაიზარებთ კომენტარებს და არ დაიზარებთ იმისათვის, რომ თქვენი პოზიცია გამოხატოთ. დიდი მადლობა და კარგად მენახეთ.